აპრილის მიწურულს მორიგი საინტერესო დილა გათენდა და აქტუალური თემების განხილვას პირადი წარმატებისთვის ვიწყებთ ვართ მოვლენების ცენტრში, როგორც საქართველოს ისე მსოფლიოს სიახლეების და მოვლენების ვსაუბრობთ. საკონსტიტუციო რეფორმების შესახებ თურქეთში ჩატარებულმა რეფერენდუმზე აუცილებლად უნდა განვიხილოთ ეს თემა, ტერეზა მეის განცხადებაზე, მარინ ლე პენისთვის იმუნიტეტის მოხსნის საკითხზე და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები ქალების ნარატივით ცხადია. მე გვანცავარ ლაღიძე, ვნახოთ გადაცემის ანონსი. რა რეკომენდაციებს აძლევს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია საქართველოს მთავრობას? გუნდა ლაზდანი სპეციალურად ქალების ნარატივისთვის დედათა და ახალშობილთა ჯანმრთელობის საკითხებზე. მსოფლიო ვარსკვლავების ჩართულობით გასული 6 ღონისძიება კეთილი საქმისთვის და 50-მდე ბავშვის გადარჩენილი სიცოცხლე. მსოფლიოში აღიარებული ქართველი ვარსკვლავის მიერ ორგანიზებული ფონდი ნატრისხე და შედეგი ქალების ნარატივით. მორიგი საქველმოქმედო კონცერტის და მოწვეული ვარსკვლავების ჩართულობის შესახებ ნინო სურგულაძე პარასკევის ნარატივში. თხილის ქართული ექსპორტიორი კომპანია და ქვეყნის საექსპორტო ათეულში შემავალი პროდუქტის მწარმოებელი ქესკია. ქართული ბიზნესმენების წარმატება და ქართული კომპანიის განვითარების ეტაპები ნარატივით კომპანიის წარმომადგენლისგან. სოფო კოდუა პარასკევის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენელი ქართულ ქალებს ორსულობის პერიოდში მოვლისთვის რჩევებს აძლევს. ანტენატალურ პერიოდში მოვლის საკითხები ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისა და 12 ქვეყნის წარმომადგენელმა საქართველოში გამართულ რეგიონულ შეხვედრაზე განიხილეს. რამდენჯერ უნდა ეწვიოთ ექიმს ორსულობის პერიოდში, გაიგეთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ბოლო რეკომენდაციები. გუნდა ლაზდანე სპეციალურად ქალების ნარატივისთვის აუცილებლად, რა თქმა უნდა, დღევანდელ ეთერში. ანტენატალური ან ფეხმძიმობის პერიოდში სრუნვა ძალიან მნიშვნელოვანია. ბოლო 10 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით სერიოზული ცვლილებები განხორციელდა და ისინი გამყარებულია კვლევებით. მაგალითად, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ წელს განსაზღვრა ფეხმძიმობის პერიოდში ექიმთან ვიზიტის ოდენობაც კი. ჩვენი რეკომენდაციაა, რომ ფეხმძიმობის დროს პაციენტებმა ექიმებთან 4-დან 6 ვიზიტამდე განახორციელონ. საქართველოში აქამდე ჯანდაცვის სისტემის რეკომენდაცია 4 ვიზიტი იყო. ახლა კი ეს იცვლება. ცენტრალური აზიისა და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში სერიოზული პოზიტიური ცვლილებებია ანტენატალურ მოვლასთან დაკავშირებით. უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოსაც სერიოზული პროგრესი აქვს ამ მიმართულებით. ვფიქრობ, აუცილებელია ფეხმძიმობას შევხედოთ როგორც ცხოვრების ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და კარგ გამოცდილებას, როგორც ქალებისთვის, ასევე მთელი ოჯახისთვის. და ამაში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები ნამდვილად გამოსადეგია. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ტერეზა მეიმ ევროკომისიის პრეზიდენტ ჟან-კლოდ იუნკერს განუცხადა, რომ ლონდონი ევროკავშირთან მჭიდრო და პარტნიორული ურთიერთობებისკენ მიისწრაფის. აღნიშნული შესახებ დიდი ბრიტანეთის მთავრობის ოფიციალურმა წარმომადგენელმა განაცხადა. გუშინ ტერეზა მეისა და ჟან-კლოდ იუნკერს შორის სამუშაო აღშამი გაიმართა. შეხვედრაში ასევე მონაწილეობა დიდი ბრიტანეთის მინისტრმა ბრექსიტის საკითხში დევიდ დევისმა და ევროკავშირის მომლაპარაკებელმა დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის საკითხში მიშელ ბარნიემ მიიღეს. პრემიერ-მინისტრმა კონსტრუქციული შეხვედრა ჩაატარა ევროკომისიის პრეზიდენტთან ტერეზა მეიმ კვლავ განაცხადა, რომ გაერთიანებულ სამეფოს ევროკავშირთან მჭიდრო და პარტნიორული ურთიერთობების მიღწევა სურს, აღნიშნეს დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის კანცელერიაში. ევროპარლამენტი ეროვნული ფრონტის ლიდერის მარინ ლე პენისთვის იმუნიტეტის მოხსნის საკითხზე გადაწყვეტილებას საფრანგეთის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის დასრულების შემდეგ მიიღებს, რომელიც 7 მაისს გაიმართება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, აღნიშნული შესახებ ბელგიური ტელეარხი RTL იუწყება. მარინ ლე პენისთვის იმუნიტეტის მოხსნის საკითხს მაისში ევროპარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომისიას გადასცემენ. საბოლოო გადაწყვეტილების მიღებას რამდენიმე თვე დასჭირდება. ევროპარლამენტის პრეზიდენტმა ანტონიო ტიანიმ დაადასტურა, რომ ევროპარლამენტმა მარინ ლე პენისთვის იმუნიტეტის მოხსნის პროცედურა დაიწყო. 14 აპრილს ფრანგმა გამომძიებლებმა მარინ ლე პენისთვის იმუნიტეტის მოხსნის საკითხი დააყენეს. საკითხი მას შემდეგ დადგა, რაც ლე პენმა განაცხადა, რომ ის არ აპირებს სასამართლოში ჩვენების მისაცემად გამოცხადებას, ვინაიდან საპარლამენტო იმუნიტეტითაა დაცული. ფრანგული მედიის ინფორმაციით 29 და 30 მარტს გამომძიებლებმა ევროპარლამენტში მოთხოვნა გაგზავნეს მარინ ლე პენსა და მარი კრისტინ ბუტონესთვის იმუნიტეტის მოხსნის თაობაზე. მარინ ლე პენი და მარი კრისტინ ბუტონე ფიქტიურ დასაქმებაში არიან ეჭვმიტანილი. გამოძიების მტკიცებით ისინი სახელფასო ანაზღაურებას უხდიდნენ პირებს, რომლებიც გაფორმებული ჰყავდათ როგორც საპარლამენტო თანაშემწეები და რომლებიც თითქმის არასდროს გამოჩენილან ევროპარლამენტში. საკონსტიტუციო რეფორმების შესახებ თურქეთში ჩატარებულმა რეფერენდუმმა გაართულა თურქეთისა და ევროკავშირის ურთიერთობები. აღნიშნული შესახებ გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა ბუნდესტაგში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ამ მოვლენებმა, რა თქმა უნდა, სერიოზულად გაართულეს ურთიერთობები, განაცხადა მერკელმა. მან ოფიციალურ ანკარას მოუწოდა ყური უგდო საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გაჟღერებულ კრიტიკას. როგორც ანგელა მერკელმა აღნიშნა, თურქეთში შიდა პოლიტიკური სიტუაციის განვითარება ევროკავშირისგან რეაქციას საჭიროებს. ევროკავშირის ფარგლებში
ჩვენ განვიხილავთ თუ რა მოვლენაზე და კონკრეტულ ნაბიჯებზე ვისაუბრებთ და გადავდგავთ კიდეც გერმანიის მთავრობა იმისკენ მიისწრაფის, რომ ევროპულ ინსტიტუტებს ერთიანი პოზიცია ჰქონდეთ დასძინა გერმანიის კანცლერმა. ამერიკის პრეზიდენტის შვილი და მრჩეველი ივანკა ტრამპი ბერლინში პირველი ვიზიტით იმყოფება, ის გერმანიაში ქალთა ეკონომიკურ სამიტში იღებს მონაწილეობას, რომელსაც წარმატებული ქალი მეწარმეები და ლიდერები ესწრებიან. ეგრეთ წოდებული დიდი ოცეულის ქვეყნებიდან პრეზიდენტის შვილი ამბობს, რომ მისი და იმ ქალების გამოცდილება, რომლებიც ტრამპის ბიზნეს იმპერიაში დიდი ხანია მუშაობდნენ, აშკარა მტკიცებულებაა იმისა, რომ ქალებს ძალიან დიდი პოტენციალი აქვთ და მათ შეუძლიათ საქმის ისევე კარგად კეთება, როგორც ნებისმიერ კაცს. ივანკა ტრამპი ერთ-ერთი პანელ დისკუსიის მონაწილე იყო, სადაც ქალ მეწარმეთა გაძლიერების შესაძლებლობებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ის გამუდმებით ფიქრობს, როგორ შეიძლება მათი მხარდაჭერა და მათი წარმატების ხელშეწყობა. მე მართლაც ბევრს ვფიქრობ იმაზე, თუ როგორ შეიძლება გავაზლიაროთ ქალების როლი ეკონომიკაში, როგორც ამერიკის ფარგლებში, ისე მთელი მსოფლიოს მასშტაბით განაცხადა ამერიკის პრეზიდენტის ქალიშვილმა. მისი თქმით, ამერიკაში კარგი ბიზნეს კლიმატია ქალი მეწარმეებისთვის, თუმცა ჯერჯერობით ისინი კერძო ბიზნეს კომპანიების მხოლოდ 30%-ის მფლობელებად გვევლინებიან, რაც ჯერ კიდევ დაბალი მაჩვენებელია იმის გათვალისწინებით, რომ ქალები ამერიკის მოსახლეობის ნახევარს შეადგენენ. ამავე პანელ დისკუსიის მონაწილეთა შორის იყვნენ გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველი დირექტორი კრისტინ ლაგარდი. ორდღიანი სამიტში ასევე მონაწილეობენ სხვა ქალი ლიდერებიც მთელი მსოფლიოდან. და 91 წლის ელისაბედ მეორე ასაკის მიუხედავად კვლავ აქტიური ცხოვრების წესით ცხოვრობს, დედოფალმა საკუთარ დაბადების დღეზე ცხენით გაისეირნა. ელისაბედ მეორე 91 წლის გახდა, შეგახსენებთ. ცხენს, რომლითაც დედოფალმა ისეირნა კარლტონ ემა პარადიფელ პონი ჰქვია და სიმაღლით 145 სანტიმეტრს აღწევს. სოფილიოს ახალი უიტნი ჰიუსტონი ყავს, კადრები სულ ახლახანს ნახეთ უკვე ჩვენი გადაცემის საშუალებით და ის ჰოლანდიელი გლენის გრეისია, 38 წლის ქალბატონი ინტერნეტ სივრცეში ცოტა ხნის წინ გამოჩნდა და ნამდვილი გადატრიალება მოახდინა, შეიძლება ითქვას. გლენისი უიტნის ცნობილ ქავერებს ასრულებს და ეს მართლაც არაჩვეულებრივად გამოსდის. US მაგაზინის ცნობით, ამსტერდამის მკვიდრი ჯერ კიდევ 16 წლის იყო, როდესაც ერთ-ერთი პოპულარული მუსიკალური შოუ მოიგო, თუმცა მას შემდეგ სცენიდან გაქრა და მუსიკალურ კარიერას მხოლოდ 2005 წელს დაუბრუნდა. მაშინ გრეისი ჰოლანდიის სახელით ევროვიზიის კონკურსზეც გაგზავნეს, თუმცა სამწუხაროდ გამარჯვება ვერ შეძლო. ამჟამად მომღერალი უიტნი შემოქმედებითაა დაინტერესებული და ჩვენ კი მისით ცხადია. კეიტლინ ჯენერმა ერთ-ერთ ამერიკულ ტელეარხს გულწრფელი ინტერვიუ მისცა, სადაც აღიარა, რომ ამერიკის პრეზიდენტობაზე კენჭისყრას გეგმავს. ეს იდეა მას შემდეგ მომივიდა, რაც გავიგე, რომ მომავალ არჩევნებში კანიე უესტ სურს ძალების მოსინჯვარად. შეეხება სასურველ პარტიას, ალბათ რესპუბლიკელების ინტერესებს დავიცავ. ერთადერთი პრობლემა, რასაც შეიძლება წავატყდა, ის არის, რომ ეს პარტია მხარს არ უჭერს LGBT საზოგადოებას, რომლის ინტერესებსაც მე წარმოვადგენ. თუ 2020 წლამდე ისინი ამ პოზიციას შეისვლიან, სიამოვნებით წარვადგენ ჩემს კანდიდატურას, განაცხადა ჯენერმა. შეგახსენებთ, რომ გასულ წელს დონალდ ტრამპთან შეხვედრის შემდეგ კანიე უესტმა ამერიკის პრეზიდენტობაზე ისაუბრა, კეიტლინისგან განსხვავებით ძალების მოსინჯვა მას 2024 წლისთვის სურს. ძალების მოსინჯვა ნებისმიერ დროს და ნებისმიერი სასარგებლო საქმიანობისთვისაა აუცილებელი და მეთანხმებით მთავარია გიყვარდეს საქმე და იყოს შრომის მოყვარე. მაგალითად, სილამაზის ინდუსტრია სავსეა ექსკლუზიური ბრენდებით, რომლებიც მინიმალისტურ შეფუთვასა და ინსტაგრამზე განთავსებულ თვალის მომჭრელ აკაუნტებს გვთავაზობენ. მათ რიცხვს კი სულ ახლახანს ქალი მეწარმეებით შეუერთდნენ, რომელთა შექმნილმა პროდუქტმა დიდი გავლენა მოახდინა სილამაზის ინდუსტრიაზე. ქალი მეწარმეების წარმატების ისტორიასა და ინდუსტრიის სიახლეებს მარიამ ადამია გაგვაცნობს. მარიამ, მოგესალმებით. დილომშვიდობისა გვანცა. ბიზნესის მხარდაჭერა ყოველთვის კარგი აზრია, ალბათ დამეთანხმები, განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც მეწარმეები ქალბატონები არიან, რომლებმაც მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში უნიკალური სახის გამწმენდებით, სამკურნალო მინერალებით გაჯერებული სითხეებით, ალპური მცენარეებისაგან შექმნილი ტანის მოვლის პროცედურებითა და პროფესიონალიზირებული თქვენთვის საკუთარი სისხლის დამზადებული კრემებით დიდი გავლენა მოახდინეს სილამაზის ინდუსტრიაზე. მე შევეცდები გაგაცნოთ იმ ბრენდების მხოლოდ მცირე ჩამონათვალი, რომლებსაც შეგიძლიათ მიმართოთ, როდესაც ჩვეული კოსმეტიკური საშუალებებით თავის მოვლა მოსაბეზრებელ რუტინად გექცათ და გსურთ რაიმე განსხვავებული და განსაკუთრებული გამოსცადოთ. მარიამ, ქალების მიერ სპეციალურად ქალებისთვის შექმნილ სილამაზის პროდუქციაზე საუბრისას რომელს გამოყოფდი? კონცე პირადად ცხადი არც ერთი არ გამომიყენებია, თუმცა უცხოურ მედიაზე დაყრდნობით, მათ შორის ბრიტანული Vogue-ის განცხადებით, კომპანია ელეთია პროფესიონალია სილამაზის დარგში, უფრო დეტალურად კი პროფესიით ბიოქიმიკოს ნაუშინ ქურეშის ლაბორატორიაში. მხოლოდ ქალი მეცნიერები მუშაობენ თავისი პროდუქციის შესაქმნელად, ეს ქალბატონები მხოლოდ აფრიკული წარმოშობის ინგრედიენტებს იყენებენ, ასევე ყველაზე მუდურმა გამომცემლობამ გასცა რეკომენდაცია ექიმ შტურმის პროდუქციაზე, რომლის შესაქმნელადაც კლიენტების სისხლს იყენებენ და დამუშავების შედეგად 40-ჯერ მეტ სამკურნალო თვისებებს იძენს, ვიდრე დაუმუშავებელი სისხლის. საბოლოო შედეგი კი კურნავს კანის ნებისმიერ პრობლემას, მათ შორის ნაოჭებს, ანთებით პროცესებსა და აკნეს. მეტად სასარგებლო ყოფილა. საინტერესო, ამ ადამიანებმა დასრულ ასაკში შეისწავლეს სილამაზის ინდუსტრია და მისი მოთხოვნები, თუ შემდგარი სპეციალისტები იყვნენ, როდესაც საკუთარი სახელი უკვე
ბრენდად აქციეს. Განსაკუთრებით როგორც თავად ამბობენ, პროფესიონალი არც ერთი ყოფილა, უბრალოდ ცხოვრების გარკვეულ ფაზაში ახლის შექმნისა და საქმის დაწყების სურვილი გაუჩნდათ, ისწავლეს, განვითარდნენ, ჩადეს ინვესტიცია და მეწარმოებადაც ჩამოყალიბდნენ საკუთარი ძლიერი მხარეების გამოვლენისა და საკუთარ თავში ინვესტირების შესახებ უორენ ბაფეტს ნათქვამი აქვს, რომ სულაც არ მოგვეთხოვება ვიყოთ ექსპერტები ყველაფერში, მაგრამ იმ წრის პერიმეტრის ცოდნა, რაც გადის რა ვიცით და რა არ ვიცით შორის, გვეხმარება დარჩეთ წრის შიგნით და ეს უაღრესად მნიშვნელოვანის არის. როგორც კი დავადგენთ რა გვანიჭებს სიამოვნებას, სწორედ მასში უნდა დავაბანდოთ ენერგია და შემდგომში კაპიტალიც. და ბოლოს დავამატებ, რომ როგორც მსოფლიოს, ასევე საქართველოს მასშტაბით თითქმის ყოველდღიურად იზრდება ქალ მეწარმეთა რაოდენობა, რომელთა უმრავლესობაც საკმაოდ წარმატებულია და მე ეს ფაქტი მხოლოდ მახარებს. დიდი მადლობა ამ დანამატისთვისაც მარიამ და საინტერესო ინფორმაციისთვის გემშვიდობებით დროებით. სილამაზის ინდუსტრიიდან კინემატოგრაფიაში გადავინაცვლოთ ჰოლანდიელი რეჟისორი, სცენარისტი და პროდიუსერი, ფილმების ძირითადი ინსტინქტი და ის ქალი რეჟისორი პოლ ვერჰოვენი ნამდვილ ამბავზე დაფუძნებულ ფილმ Blessed Virgins გადაიღებს, რომელიც არატრადიციული ორიენტაციის მონაზვნის ისტორიას მოგვითხრობს. მიუხედავად იმისა, რომ ისტორია ნამდვილია, ფილმის სცენარი 1986 წელს გამოშვებულ წიგნზე დაყრდნობით შეიქმნება, სადაც სხვადასხვა ისტორიულ დოკუმენტებთან ერთად სხვა მონაზვნების ისტორიებიც არის შესული. სიუჟეტის მთავარი პერსონაჟი დედა ბენედეტ კარლინია, რომელიც 1600-იან წლებში ერთ-ერთ მონასტერში მონაზვნად აღიკვეცა და დროთა განმავლობაში მღვდელ მსახურებაზე დიდი გავლენაც მოიპოვა. როგორც ცნობილია, ფილმში მთავარ როლს ფრანგი მსახიობი ვირჯინი ეფირე შეასრულებს. ოსკაროსანი მსახიობი ჰილარი სვონკი FX-ის ახალი სერიალის Trust სამსახიობო ანსამბლს შეუერთდა. სერიალის სიუჟეტი ნამდვილ ამბავს ეფუძნება და ის 1973 წელს მომხდარ ისტორიას ეხება, როდესაც იტალიაში ჯიპოლგეთ მესამე მილიარდერი ჯიპოლგეთ პირველის შვილიშვილი გაიტაცეს და გამოსასყიდად 17 მილიონი დოლარი მოითხოვეს. სვონკი სერიალში პოლ გეთის, ჯილ გეთის როლს შეასრულებს. ჰილარი სვონკი 2 ოსკარის მფლობელი მსახიობია შეგახსენებთ. აღსანიშნავია, რომ ამავე სიუჟეტის მიხედვით რეჟისორი რიდლი სკოტი ფილმის გადაღებასაც გეგმავს, რომელშიც ჯილ გეთის როლს ნატალი პორტმანი შეასრულებს. ქართული ანიმაციური ფილმი ჯინო ბრაზილიაში, რიო-დე-ჟანეიროში გამართულ ანიმაციური ფილმების ფესტივალზე ანიმა მუნდის საკონკურსო პროგრამაში მიიღებს მონაწილეობას. ანიმა მუნდი ლათინური ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფესტივალია, რომელიც წელს 25-ად ტარდება. ანიმაციური ფილმი მოგვითხრობს გომბეშო ჯინოსა და მისი მეზობლების ამბავს, რომლებიც იძულებულები არიან ახალი საბინადრო ადგილები ეძებონ. აღსანიშნავია, რომ ქართული ანიმაციური ფილმი ამ ფესტივალზე პირველად მოხვდა. ანიმა მუნდის ანიმაციური ფილმების ფესტივალი რიო-დე-ჟანეიროში 19-23 ივლისს ჩატარდება. და კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია, NASA 5 წელიწადში დაბერების საწინააღმდეგო აბებს გამოუშვებს. NASA-ს მეცნიერები ინოვაციური პრეპარატების შექმნით არიან დაკავებულნი, ეს პრეპარატები განკუთვნილია იმ ასტრონავტებისთვის, რომლებიც ხანგრძლივი კოსმოსური ფრენებისთვის ემზადებიან. კერძოდ, ახალი პრეპარატები კოსმონავტებს მარსზე ექსპედიციის დროს რადიაციის ზემოქმედებისგან დაიცავს. საყურადღებოა, რომ ამ სამკურნალო საშუალებებს შეუძლიათ ჩვენი პლანეტის რიგით მაცხოვრებლებსაც გაუხანგრძლივონ სიცოცხლე. ამ ეტაპზე სპეციალისტები აცხადებენ, რომ ინოვაციური აბები ადამიანის ორგანიზმში დაზიანებულ დნმ-ს აღადგენს. სწორედ ასეთი ეფექტი მიიღეს მკვლევარებმა მღრღნელებზე ჩატარებული ექსპერიმენტის დროს. კვლევის შედეგებმა აჩვენა, რომ ზრდასრული ვირთაგვების დნმ ახალგაზრდა ცხოველების გენთა სტრუქტურისგან არ განსხვავდებოდა. ასეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია მცირე ისტორიული მიმოხილვა უნდა ვნახოთ ცნობილი ქალის შესახებ და შემდეგ უკვე საინტერესო სტუმრებთან ერთად ბრუნდებით და გველოდით. მარისა მაიერი, Yahoo-ს დირექტორი. ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად არ ეკუთვნის Yahoo-ს ლიგას. მეტიც, Google-ის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი 13 წლის განმავლობაში სწორედ ამ კომპანიას თვლიდა მთავარ კონკურენტად. ყველას გაუგვირდა, როგორ მოიკრიბა გამბედაობა წარსულში ლიდერმა და ახლა უკვე მისუსტებულმა Yahoo-მ გასულიყო კავშირზე მაიერთან და გადმოებირებინა კიდეც. Google, Gmail, Google Maps, Google Earth ეს მარისა მაიერის წარმატებული პროექტების მხოლოდ მცირე ჩამონათვალია. Google იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თანამშრომლობა შესთავაზა ახალგაზრდა ინჟინერს სტენფორდის უნივერსიტეტის წარჩინებით დასრულების შემდეგ. მაშინ Google-ში მხოლოდ 19 ადამიანი მუშაობდა და ისიც ყველა მამაკაცი. როდესაც მარისა მაიერმა მიიღო Yahoo-სგან შემოთავაზება, არ დამალა, რომ ორსულად იყო. არც ერთი აქციონერი ფეხმძიმე ქალის წინააღმდეგ არ წასულა და ის ერთხმად დაამტკიცეს კორპორაციის გენერალურ დირექტორად. მაიერმა 2015 წელს ჯამში 36 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. Yahoo ინვესტორების ზეწოლის ქვეშ იმყოფებოდა. კრიზისში მყოფმა კომპანიამ აქტივების გაყიდვის ინიციატივა, დასაქმებულთა რაოდენობის შემცირება და გენერალური დირექტორის მარისა მაიერის ცვლილება დააყენა დღის წესრიგში. რადგან 2016 წლის პირველ კვარტალში კომპანიის ზარალი 99 მილიონი დოლარი იყო, მაშინ, როდესაც გასულ წელს ამავე პერიოდში კომპანიის მოგებამ 21 მილიონი დოლარი შეადგინა. Yahoo-მ დაახლოებით 10-მდე რეალური შეთავაზება მიიღო კომპანიის შესყიდვასთან დაკავშირებით და შეთავაზებული წინადადების ჯამი 4-დან 8 მილიარდ დოლარამდე მერყეობდა.
მარისა მაიერის გენერალურ დირექტორად დანიშნვის გადაწყვეტილების მიღებით კომპანიას იმედი ჰქონდა, რომ მაიერი შეძლებდა ერთ დროს წამყვანი ინტერნეტ კომპანიის აღორძინებას, თუმცა მოგვიანებით ინვესტორებმა მკაცრად გააკრიტიკეს მაიერის პოლიტიკა და განაცხადეს, რომ მას არ გააჩნია კომპანიის განვითარების კაფეო გლობალური სტრატეგია. გაჩნდა მოლოდინები, რომ ის მალე დატოვებს პოსტს. დღეს მარისა ბიზნესის 50 გავლენიან ქალბატონს შორის მოწინავე პოზიციებს იკავებს. არის Walmart Stores დირექტორთა საბჭოს წევრი და რამდენიმე კომერციული პროექტის დირექტორი. Bill Gates-ის მეუღლე, Microsoft-ის ყოფილი მენეჯერი და ქველმოქმედი Melinda Gates-ი დაიბადა 1964 წლის 15 აგვისტოს. ის არის ფონდის Bill and Melinda Gates Foundation-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი. თუ პრემიერ-მინისტრებს პარლამენტი უჭერს მხარს, აღმასრულებელი დირექტორების უკან დამფუძნებელთა საბჭო დგას. Melinda Gates აქვს 41.3 მილიარდ დოლარიანი საქველმოქმედო ფონდი, რომელსაც როგორც თვითონ და მისი ქმარი მსოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი, Bill Gates-ი ჩათვლიან საჭიროდ ისე განაგებენ. ეს ფონდი Melinda და Bill Gates-ების ერთგვარ პიროვნულ ტრანსფორმაციას წარმოაჩენს. თავისი 15 წლიანი არსებობის მანძილზე საქველმოქმედო ფონდმა პირველად განახორციელა უპრეცედენტო მასშტაბის ინვესტიცია პოლიომიელიტისა და მალარიის აღმოფხვისა და ასევე განათლების გაუმჯობესების სფეროში. 1987 წელს Melindam პირველად მუშაობა Microsoft-ში დაიწყო. მან ამ კომპანიაში პოზიცია პროდუქტის მენეჯერის თანამდებობაზე დაიკავა. მუშაობა ახალი დაწყებული ჰქონდა, როდესაც კომპანიის დამფუძნებელმა იგი პაემანზე დაპატიჟა. წყვილი ერთმანეთს 7 წლის განმავლობაში ხვდებოდა, ხოლო 1994 წელს ბილმა და Melindam ჰავაიში იქორწინეს. ბედნიერ ქორწინებას 3 შვილი მოყვა. 1996 წელს Melindam უკვე Microsoft-ის გენერალური მენეჯერის თანამდებობა ეკავა. დღეს კი Gates-ების 41.3 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების საქველმოქმედო ფონდი ახლო აღმოსავლეთში შექმნილი კრიზისის გამო ლტოლვილებად ქცეულ ადამიანთა დასახმარებლად 17.5 მილიონ დოლარს რიცხავს. ხოლო 20 მილიონზე მეტ დოლარს გენდერული პროექტებისთვის. მისი საქველმოქმედო ხაზი კიდევ ბევრ მიმართულებას მოიცავს. მას სპარსეთის ყურის რუხ კარდინალს ეძახიან. შეიხა მოზას გააჩნია მთელი რიგი სახელმწიფო და საერთაშორისო თანამდებობები, მათ შორის საპატიოც. ის ყატარის განათლების მეცნიერებისა და საზოგადოებრივი განვითარების ფონდის ხელმძღვანელია. ოჯახური საკითხების უმაღლესი საბჭოს პრეზიდენტი, განათლების საკითხებში უმაღლესი საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი და იუნესკოს სპეციალური წარმომადგენელი. მოზამ შექმნა არაბული დემოკრატიული ფონდი, რომელშიც პირველი შენატანი მისმა ქმარმა 10 მილიონი დოლარის ოდენობით გააკეთა. ფონდის მთავარი ამოცანაა თავისუფალი მედიის და სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ხელშეწყობა. მოზა ბინთ ნასერ ალ-მისნედი ცნობილი ყატარელი ვაჭრის ოჯახში 1958 წელს დაიბადა. სწავლობდა ყატარის უნივერსიტეტში ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე და ჰყავს 7 შვილი, 5 ვაჟი და 2 ქალიშვილი. არაბული სამყაროსთვის მისი სტილი თამამია. ყატარის ყოფილმა ემირმა მეორე ცოლს არამარტო ფარანჯის მოხსნის ნება მისცა, არამედ სახელმწიფო საქმეებშიც ჩაახედა. შეიხა მოზა ყატარის მესამე ემირის, შეიხ აჰმად ბენ კალიფა ალტანის 3-დან მეორე ცოლია. პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე გემოვნებიანი ლედი. შეიხა მოზა უძღვება პროექტს სახელწოდებით მიეცი განათლება ბავშვს. ფონდი შექმნილია მოზას პატრონაჟის ქვეშ ბავშვების დაწყებითი განათლების დაფინანსებისა და ორგანიზების მიზნით, რომლებიც ცხოვრობენ ღარიბ ქვეყნებში, ასევე საომარი კონფლიქტების ზონებში. მოზას ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ბოლოდროინდელი შენაძენი ლონდონში 120 მილიონ ევროთ შეძენილი სასახლეა. ჟურნალ Forbes-ის მიხედვით ის მსოფლიოს 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში მოხვდა. ნატრის ხედა სიცოცხლის გადარჩენა მსოფლიო ვარსკვლავის ჩართულობა და მსოფლიოში აღიარებული ქართველი ვარსკვლავის მიერ ორგანიზებული უკვე რიგით მეშვიდე ღონისძიება, რომელიც კეთილსაქმეს ემსახურება ჩვენი სტუმრის რეპერტუარის მრავალფეროვნებასა და კარიერულ საფეხურებზე არაერთხელ გვისაუბრია და დღესაც მოვიკითხავთ მომდევნო არიას თუ საკონცერტო ლოკაციას ცხადია მსოფლიო მასშტაბით, თუმცა მანამდე ქველმოქმედება და მის მიერ დაფუძნებული საქველმოქმედო ფონდი ნატრის ხე, ოპერის მომღერალი, ქართველი მეცო-სოპრანო ნინო სურგულაძე ნარატივით. მოგესალმებით ნინო, ღმერთს მადლობა პირველ რიგში მოგზაურობისთვის, მეტად გადატვირთული სამუშაო გრაფიკის გვერდზე გადადებისთვის და რა თქმა უნდა ქალების ნარატივის სტუდიის გალამაზებისთვის აქვე. როგორ გწნობს თავს სტუდიაში? კომპლიმენტები თქვენ ძალიან მომწონხართ და რა თქმა უნდა მივესალმები ყველას, თქვენს არაჩვეულებრივ მაყურებელს. ეს სამუშაო პროცესის ნაწილია სხვადასხვა თქვენთან სტუმრობა. ნამდვილად, თუმცა სასიამოვნო პროცესია ეს ჩემთვის მეტად, თქვენთვის არ ვიცი რამდენად, მაგრამ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში რამდენად გცალიათ მსგავსი ინტერვიუებისთვის, მაგრამ აუცილებელია გეთანხმებით. არაერთ საქველმოქმედო კონცერტს
კონცერტში გაქვთ მიღებული რა თქმა უნდა მონაწილეობა მსოფლიო მასშტაბით, როგორც უკვე აღნიშნეთ, და საკუთარი ფონდიც დააარსეთ უკვე ნატვის ხეს, სუყე ისტორია აქვს 2014 წლიდან, თუმცა საუბარი რიგით მეშვიდე ღონისძიებით დავიწყოთ ნინო, რა გველის 1 მაისს საქართველოს სახელმწიფო ოპერის თეატრში. სიამოვნებით, დიახ, ეს არის რიგით მეშვიდე, ასე ვთქვათ, საქველმოქმედო კონცერტი, დაიწყება 21 საათზე სახელმწიფო თეატრში, თუმცა მე ვთხოვდი ყველას, თუ შეიძლება რომ მობრძანდით უკვე 20 საათზე და 30 წუთზე, რათა მშვიდად დავიწყოთ 21 საათზე. ჩვენი მაყურებელი მიჩვეულია ასეთ ძალიან ბევრ მონაწილეს. არა, ეს ნაწილი დავასრულეთ. ეს ნაწილი უკვე დავასრულეთ, მე ძალიან ვიცი, ყოველთვის შეზღუდული ვარ ხოლმე დროში, როდესაც პირდაპირ ეთერი მაქვს, ამიტომ ჟურნალისტები ალბათ რაღაც გულის სიღრმეში მიწყება, იმიტომ რომ იმდენ საუბრობ და არ ვჩერდები, მაგრამ მე არ მაქვს უფლება რომ რამე გამოვტოვო. მაქსიმალურად ჩვენ ძალიან გვსიამოვნებს, შესაბამისად გაძლევთ ასპარეს რომ ისაუბროთ მეორე. დიდი მადლობა. და შესაბამისად ვამბობდი იმას, რომ მყავს სტუმრები, ყავს და გვეყოლება, რომლებიც არიან ცოტანი, მაგრამ ძალიან კარგები. ვინ იქნებიან საპატიო სტუმრები? დიდი მომღერალი კარმენ ჯანატაზიო, დიდი მაესტრო და არაჩვეულებრივი პიანისტი, საოცარი ადამიანი მაესტრო ეციო ბოსო, რომელიც არის დღეს ერთ-ერთი საუკეთესო, ერთ-ერთი ყველაზე ორიგინალური, ყველაზე გამორჩეული კომპოზიტორი მსოფლიოში. ის წერს საორკესტრო ნაწარმოებებისთვის მუსიკას, წერს მუსიკას ტრიოებისთვის, კვარტეტებისთვის, კინოს მუსიკას წერს, თეატრისთვის წერს, ასე რომ და რასთავარია თვითონ ასრულებს ხოლმე თავის ნაწარმოებებს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი სიამოვნება ელის მაყურებელს. ის ყველგან ვამბობ ეთერში და აქაც გავიმეორებ, რომ 2016 წლის საუკეთესო და წარმატებულ მუსიკოსად აღიარეს იტალიაში, თუნდაც იმიტომ, რომ მან გაყიდა 100,000 ბილეთი. მე როდესაც ამას ვიმეორებ, მე თვითონ არ მჯერა ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი რაოდენობა. იმ ქვეყნისთვის, სადაც ყავთ აი ამდენი საოცარი ვარსკვლავი, თავის საკუთარი ძალიან დიდი ბაზარი აქვს. მით უმეტეს არ დამოვიწყდება მისი გამოსვლა შაშან სანრემოზე, სადაც მას ძალიან დიდი წარმატება ხვდა წილად და საოცარი ოვაციები. მე ვიტყოდი ტოლფას ერთნაირად მის სიტყვიერ გამოსვლას და ასევე შემდგომ მის შესრულებას. და კარლო პონტის არველით უკვე მესამედ? მესამედ არველი, თუმცა იყო რა თქმა უნდა ამის საშუალებას მე პულტთან მხოლოდ ერთი დირიჟორი იდგება, ეს იქნება მაესტრო ეციო ბოსო. თუმცა კარლო მუდმივ კონტაქტზეა, ძალიან უყვარს საქართველოს, ძალიან კარგი მოგონებები აქვს მასაც, დედასაც და რა თქმა უნდა პირველივე შანსი, როდესაც იქნება რომ კარლო დაბრუნდეს საქართველოში, აუცილებლად გაკეთდება სიადაც ჩემი სურვილი. ქალბატონი სოფის გადაადგილება საერთოდ რთულია, იმიტომ რომ მას ასაკიც აქვს, აქაც ძალიან გაუჭირდა მას. არ მოგატყუებ, თუმცა ეს იყო მთლიანად აწყობილი მის კეთილნებაზე და მის ძალიან დიდ სიყვარულზე შვილის მიმართ, კეთილგანწყობაზე ფონდის მიმართ და ქვეყანაზე მინდა გითხრათ აღფრთოვანებული იყო სრულიად. მეხსოვს რომ პრესკონფერენცია იყო ძალიან მოკლე, მან შემდგომ აეროპორტში ისეთი თბილი სიტყვები მითხრა საქართველოს, სიმართლე გითხრათ, გული ამიჩუქდა, რომ მე ვარ აღფრთოვანებული ამ ქვეყნით, რა არაჩვეულებრივი ხალხია და სადღაც გულით წყდებოდა რომ მიდიოდა, მაგრამ ეს ცხოვრება ალბათ მიჩვეულიც არის, რომ ესეთი რეჟიმი აქვს სულ. სოფო ლორენზია საუბარი მეგობრებო, და მისივე ქვეყნიდან არის და მისივე უпроსორეთ ადგილმდებარეობიდან კარმენ ჯანატაზიო. და დაახლოებით იგივე ხასიათი აქვს, როგორც ოღონდ სოფი ცხოვრებაში ძალიან მშვიდი და თავშეკავებული ქალბატონია და მის პერსონაჟები ნამდვილი ნეაპოლიტანი ხალხია. ზუსტად ესეთი ადამიანია კარმენ ჯანატაზიო. ხასიათით იტალიელებს. გავართ კი როგორ არა, მაგრამ ერთი ენერგეტიკა გვაქვს. დაახლოებით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაც განსხვავებები არის. ცხადია. მაგრამ რა თქმა უნდა, სწორედ ეს გვაძლებინებს იქ ქართველებს. ჯამში რამდენი მსოფლიო ვარსკვლავი ეწვია საქართველოს ნატვის ხის ფარგლებში? სიმართლე გითხრათ არ დამეთვლია, მაგრამ მთლიანად მონაწილეებით შეიძლება 200-მდე ავიდეთ, შედის ამაში ორკესტრი, შედის გუნდები, შედის ანსამბლები, სოლისტები. 50-მდე ბავშვს დავეხმარეთ ყველამ ერთად, გულისხმობ ამ ჩვენ მეგობრებთან ერთად, საზოგადოებასთან ერთად, რომელთაც არ ვიღლები და ყოველთვის მადლობას ვუხდი, რომ ისინი გვიერთებიან, იმიტომ რომ მართლა საზოგადოების აქტივობის გარეშე არაფერი არ გამოვიდოდა. რა თქმა უნდა, ყველა იმ კომპანიის გარეშე, რომელიც ჩვენს გვერდით დგას, რახან თქვენ არ გაქვთ ეს შეზღუდვა და მომცემთ საშუალებას, აუცილებლად ვახსენებ, ვფიქრობ, ეს ჩემი ვალდებულებაა, მადლობა უთხრა კომპანია სოკარს, რომელიც ჩვენი გენერალური პარტნიორია უკვე მე რამდენიმე კონცერტი.
ეს არის კომპანია, რომელიც გვერდით გვიდგას, მართლა გულწრფელად ზრუნავს ბავშვებზე და არა მარტო ბავშვებზე, საქართველოში ძალიან ბევრი პატრიოტულ საქმეს აკეთებს და მათ მადლობა. და მინდა აღვნიშნო ასევე განსაკუთრებით რუმსი. ეს არის ის სასტუმრო, რომლითაც მე პირადად ვამაყობ, იმიტომ რომ ყველა ჩვენი სტუმარი დაწყებული ქალბატონი სოფია ლორენით დამთავრებული ახლა ვინც ჩამოგვივა, კარმენჯანატაზიო მაესტრო ბოსო, ისინი იქნებიან და იყვნენ ამ სასტუმროში და არიან აღფრთოვანებულები, ძალიან მაღალი სტანდარტები გემოვნებით. მადლობა რუმს. რამდენად რთულია მოძიება? არ გამოგჭეს არც ერთი მიმართულება. არაერთი შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ოპერას ტიბისის, რომელიც მუდამ გვერდით გვიდგას. თქვენ პირველ აქს აუცილებლად და ყველა იმ საინფორმაციო საშუალებებს დადიო ფორტუნას აუცილებლად მადლობა. აუცილებლად. ჩამოთვლით ძალიან მე ძალიან თათასადვადეს განსაკუთრებული მადლობა კი ბატონო ქალების ნარატივიდან ნინოსგან და გვანცასგან. არ დაგვაუწყდეს კარმენჯანატაზი, რომელიც ზუსტად ნეაპოლზე გესაუბრებით და მე მომწონს რომ ჩვენი საუბარი დიალოგის რეჟიმში აუცილებლად ასე მონოლოგია ხოლმე, იმიტომ რომ მე მართლა ვცდილობ რომ ყველაფერი მოვასწრო და ვეუბნები ხოლმე ვთხოვ ჟურნალისტებს მაცალით მე უნდა მოვყო ყველაფერი. მე ხანდახან დრო ეხა ჩვენ უფრო მეტი დრო გვაქვს ხოლმე 3-4 წუთი და წარმოიდგინეთ ყველაფერი ნუ ძალიან რთულია ამის მოსწრება ცხადია, ძალიან ბევრია სასაუბრო. რამდენად რთულია მოძიება პარტნიორების ნინო, ძალიან საინტერესოა საქველმოქმედო და ღონისძიებისთვის. ხო, ნუ სპონსორებს. რთული არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საქართველოში ხა ეკონომიკური მდგომარეობა იცით, მოგეხსენებათ რომ არ არის იული, დღეს ყველას უჭირს, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ქველმოქმედებისთვის უარს არავინ არ ამბობს და პრინციპში უბრალოდ რთულია ის პროცესი, იმიტომ რომ შენ გიწევს კარდაკარ სიარული ყველასთან საუბარი შეხვედრა, შეიძლება არ მომღერაოს არ გაუჭირდეს, თავშოთ ვისაც ეს პირადად მე ვარ ჩართული აბსოლუტურად ყველაფერში, იმიტომ რომ ფონდი ვართ მე და კიდე 2-3 ადამიანი. კარმენჯანატაზიო. დაუბრუნდეთ აუცილებლად თემას. დაუბრუნდები, იმიტომ რომ ეს არის არაჩვეულებრივი ქალბატონი. ჯერტი არის ულამაზესი და არის ესეთი ნათქვამი, რომ არ იყო ლამაზი და იქნება წარმატებული. ეს არის მცდარი. იმიტომ რომ არის ძალიან ლამაზი და არის ძალიან წარმატებული. ჩემთვის შეიძლება გემოვნებაზე არ დაობენ, მაგრამ ნუ ნამდვილად ძალიან ლამაზი ქალბატონი, ძალიან ეშხიანი, შარმიანი, ნუ არ ვიცი სცენაზე რო დგას, ნამდვილად შეიძლება მოინუსხო, არ აქვს მნიშვნელობა. ქართველი მაყურებელი შეაფასებს სულ ცოტაღანში. 1 მაისს. მე იმედი მაქვს, რომ ძალიან დადებითად. ასევე მინდა გითხრათ, რომ ღერის ყველა წამყვან თეატრში და ვიცნობთ ერთმანეთს ლასკალას აკადემიიდან, ასე რომ ჩემი ერთგვარი ოცნებაც იყო, რომ ჩამოსულიყო საქართველოში და ემღერა ოლივერპული ხშირი სტუმარია ჩვენი დავის ესეთი არაორდინალური მის ვარცხნილობით და ძალიან საყვარელი ადამიანია ამჯერად ის კლასიკურ ნაწარმოებს შეასრულებს ჩვენი ორკესტრი რომელიც უკვე ემზადება და რეპეტიციები დაწყებულია მეც რა თქმა უნდა ვიმღერებს სიამოვნებით გარეშე გამორიცხულია არა ყოფილა შემთხვევა ნუ ხო შეიძლება რომ 7 ღონისძიების განმავლობაში არა მაგრამ ხო არის ხოლმე რომ აი ვიღაცა არის ვისაც აქვს ფონდი და არის მომღერალი და ხანდახან რაღაც ესე გამოდის რომ სულ ვარ ჩვენ ძალიან გვახარებს ამჯერადაც ესე იქნება მიზანი რა არის მთავარი მე-7 ღონისძიების რამდენი ბენეფიციარი გყავთ მიზანი ყოველთვის ერთი გვაქვს, ეს არის ის, რომ ჩვენ დავეხმაროთ ბავშვებს. პირველ რიგში ჩვენ წინა კონცერტის შედეგებს წარვადგენთ და აუცილებლად გავაცნობთ მაყურებელს პირდაპირ ეთერის რეჟიმში, ხოლო რაც შეეხება ახალ ბავშვებს, ამას გაიგებენ თვითონ, ასე ვთქვათ, კონცერტის განმავლობაში. იმდენად ბევრია მოთხოვნები, რომ ჩვენ ვერ აუდივართ უკვე. რეალურად ჩვენი ერთადერთი შემოსავალი კიდევ ერთხელ ვიმეორებ არის კონცერტები, არის ზარები, რომლებიც შემოდის 0901999999-ზე. ჩვენ სხვა შემოსავალი არ გვაქვს, აქედან გამომდინარე, ყველაფერი არის დამოკიდებული სწორედ ამ ზარებზე. და ბილეთები, რომელიც უკვე გაყიდვაშია, სად შეიძლება შეიძინოს ბილეთი? ტიკეტჯიზე, რომელიც ჩვენ გვერდით გვიდგას, და მე რა თქმა უნდა მადლობა. და ასევე ოპერის სალაროებში შეგიძლიათ შეიძინოთ. სხვათა შორის ჩვენ ბილეთები გავაკეთეთ 30 ლარიდან. ეს არ არის ამას დაბალი თანხა შეიძლება და ყოფილიყო 20 ლარი, მაგრამ დავივიწყებთ რომ ეს არის საქველმოქმედო კონცერტი და ეს თანხა მთლიანად ხმარდება ძალიან მძიმედ დაავადებულ ბავშვებს. ასე რომ მე იმედი მაქვს მეტი გადარჩენილი სიცოცხლე რა თქმა უნდა. იმედი მაქვს ეს ყველაფერი ხდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ მე ყოველთვის ვასრულებ ესეთ პოსტალიონის როლს, რომ ყველას ვაწოდებ ინფორმაციას, ვისაც შემიძლია, ვკრიბავ ხალხს, ვეძახი მეგობრებს, ასე შემდეგ, მაგრამ
დიდი პოზიტივის კონცენტრირებასაც ახდენ სცენაზე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ყველაზე დამოკიდებული, მაგრამ იმდენად კარგი საქმისთვის იკრიბება ყოველთვის ამ კონცერტზე ადამიანები თუ მუსიკოსები თუ არა აქვს მნიშვნელობა ვინ, ეს პოზიტივი თავისთავად მოდის და ძალიან დიდი მნიშვნელობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ადამიანების თანადგომას, თითოეული მოქალაქის, რომელიც გაითავისებს, რომ ისიც ხდება უშუალო მონაწილე ამ ქმედების, ქველმოქმედების, ჩვენ შეგვიძლია ყველამ ერთად გადავარჩინოთ ამ ბავშვების სიცოცხლე და ეს მართლაც ესემ, რომ 50-მდე ბავშვი გადავარჩინეთ უკვე ამ 6 ღონისძიების მანძილზე. და დიდი მადლობა თქვენ, იმიტომ რომ გვეხმარებით, იმიტომ რომ თქვენს ამ ფორმით იღებთ მონაწილეობას ქველმოქმედებაში. თითოეულ ქმედებას აქვს შედეგი, მე ესე ვფიქრობ და მით უმეტეს თუ ის მიმართულესი კეთისკენ ჩვენ აუცილებლად მივახცევთ მიზანს. ჩვენ სხვადასხვა ფორმით ჩავერთვებით კიდევ ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაში, ცხადია, ტელემარათონში, კონცერტში, ჩართულები ვიქნებით. საინტერესოა უკვე ნინო სურგულაძის პირადი სამოვალო გეგმები. შეუძლებელია ისე გაგათავისუფლოთ ჩემი სტუდიიდან, საოპერო სცენასა თუ თქვათ კინემატოგრაფიაში, რამდენიმე ფილმში გაქვთ მონაწილეობა მიღებული, ძალიან წარმატებით. რა არის სამოვალო გეგმები უახლოეს? გაგიკვირდებათ და ახალ ზელანდიაში მივფრინდა. არა, ამ სიახლის გარეშე ნამდვილად ვერ დატოვებდით ქალების ნარატივის სტუდიას. რატომ? სამღერად მაქვს კარმენი იქ და ერთმა ჩემმა ძალიან ახლო მოგითხა, რომ როგორ იქ ოპერა აქვს და უყვართო და იქ აქვს ოპერა, იქ აქვს ძალიან მაღალი დონის ორკესტრი, აქვს ძალიან საინტერესო დადგმები, ძალიან საინტერესო მაყურებელი. მე პირველად ჩავდივარ ამ ქვეყანაში. მე მგონი პირველი საოპერო მომღერალი ვარ ქართველი, ვინც იქ იმღერებს და თუმცა ვიცი რომ ქართველები ხშირად ჩადიან, მით უმეტეს რაგბის სამშობლოა. თუმცა საოპერო მომღერალი ჯერ არ ჩასულა ქართველი. მე როგორც ვიცი, არა და ძალიან შედეგებსაც მაინტერესებს. იმედია მეც მექნება იქიდან ჩართობი და მოგიყვებით ამბებს, წაგეჭორავებით რომ მეთქალაქებში და პირობა დავიტოვე ქალების ნარატივისთვის. დიახ და მაინტერესებს იქ არის ძალიან საინტერესო ტრადიციები. მეუბნებიან რომ ძალიან გვანან ქართველებს. ესეც რა თქმა უნდა მე თვითონ შევამოწმო. ისევე როგორც იტალიელებიო? ძალიან თბილები არიანო, ძალიან საინტერესო ტრადიციები აქვს. ეს ცხვირი შეხება და ეს ყველაფერი თავისთავად რაგბი და მინდა რომ რაგბისტები იქ საერთოდ მე მგონი ყველა შეყვარებულია რაგბზე და მე მინდა რომ ყველა შეუყვარდეს ოპერა. განსაკუთრებით შესაძლებელია განსაკუთრებით. ნამდვილად. პერსონაჟი საყვარელი ბევრი ყავს, ერთ-ერთი საყვარელი პერსონაჟი თქვენ ხართ. ჩვენთვის ჯილდოც ბევრი გაქვთ დაგროვილი, ამაზეც უნდა ვისაუბროთ, მათ შორის ოპერის ოსკარი დავარქვათ ასე საუკეთესო მეცო-სოპრანო იტალიაში. რა არის მომდევნო მიზანი ნინო სურგულაძესთვის? იცით რა, მიზანი არის მაღალი ხარისხით ჩემი საქმის კეთება. დანარჩენი არ არის სხვა მიზნები. საქმის კეთების გაგრძელება, მაღალი ხარისხით. მუდამ არა, ჩემი მოდი ვთქვათ ესე დევიზი არის ის რომ არ უნდა გაჩერდე და მე ყველას ვუსურვებ რომ ისინი არ გაჩერდნენ, რაც არ უნდა მოხდეს, რაც არ უნდა ესეთი შავი პერიოდი იყოს თუ რაც არ აქვს მნიშვნელობა. დამყოლებები გულისტკენა, ეს ყველაფერი ბუნებრივია ცხოვრებაში, რაც ყველას გვემართება. ჩვენს ქვეყანაშიც ახლა არ არის იული პერიოდი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ის უფრო საინტერესო და უფრო ძლიერია და უფრო წარმატებული ადამიანი, როდესაც ის სწორედ ადგება ფეხზე და განაგრძობს გზას. კიდევ უფრო მეტი ადგომის პერიოდში, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. მოტივაციისთვის, დიდი მადლობა საქულმოქმედო კონცერტისთვის, რომელიც კიდევ ერთხელ აღნიშნეთ 1 მაისს გაიმართება და ჩავერთობით მაქსიმალურად. ცხადია, კეთილი საქმისთვის. ნომერი გავიმეოროთ აუცილებლად. კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ ნომერი, გისმენთ? 0901 900 999 და თითოლარი. 999 თითოლარი გადასარჩენისთვის და კიდევ უამრავი სიცოცხლის გადასარჩენად. ნინო სურგულაძე სტუმრობდა ქალების ნარატივს, ვემშვიდობებით მას და უღრმეს მადლობას მოვახსენებ საინტერესო დიალოგისთვის. ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით სტუმართან ერთად დაგველოდით. საოჯახო მეურნეობაზე, რომელიც 90-იანი წლებიდან ფერმერულ საქმიანობას ეწევა, თხილის ექსპორტი ევროპისა და აზიის სხვადასხვა ქვეყანაში 1996-დან დღემდე ბევრი სირთულე და წინაღობა და ამავდროულად შედეგი, რომელიც ქვეყნის გარეთ გასახელებს. რამდენად აუცილებელია გუნდური პრინციპით მუშაობა და ოჯახის წვლილი ქესკიას წარმატებისთვის. პირადი გამოცდილების და კომპანიის შესახებ სოფო, კოდუა, ქესკიას წარმომადგენელი ისაუბრებს. მოგესალმებით სოფო, უღრმეს მადლობა მოგზაურებისთვის. რამდენად კომფორტულად ვართ სტუდიაში? პირველი ჩემი ტრადიციული კითხვა ეს არის.
გამარჯობა გვანცა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის გადაცემაში ჩემთვის დიდი პატივია დიდი მადლობა პირიქით მობრძანებისთვის პირველ რიგში გავაცდოთ მაყურებელს ქესკიას დაფუძნების ისტორია ძალიან საინტერესოა ძალიან რთულ პერიოდში დაიწყო თქვენი ბიზნესი 1996 წელს განვითარების ეტაპები მოუყვეთ კი დაგეთანხმები ძალიან რთულ პერიოდში დავიწყეთ უფრო სწორად ჩემო მშობლებმა დაიწყეს მაშინ ისეთი სიტუაცია იყო რომ თითქმის არცად არ იყო სტაბილური მდგომარეობა ამიტომ ყველა ცდილობდა ეკეთებინა ის რაც იმ მომენტში შეიძლება ჩაითვალოს სარფიანად და სამაგრელო ამ კუთხით თხილი უფრო სარფიან სფეროდ იცვლებოდა ასე თქვა თხილს შეიძლება ვუკმაპორი შოვნა ასე თქვა ამ ბიზნესში ვიდრე სხვა საქმიანობით გამომდინარე აქედან დაიწყეს ეს მიმართულება მაშინ ყველა სკეპტიკურად უყურებდა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ფიქრობდნენ აზრი არ ქონდა ამ ყველაფერში ამდენი შრომის და ჯაფის ჩადებას, მაგრამ რეზულტატი მას საბოლოო ჯამში ხო ყველას დაუმტკიცა. სკეპტიციზმი უკვე შემდეგ განვითარებად გადაიზარდა და დღემდე ძალიან წარმატებული სფლაქვს. რამდენი წელია უკვე რაც არსებობს თქვენი კომპანია, საკმაოდ დიდი ხანია, უკვე იუბილე უნდა გადაიხადოთ. თავად როდის ჩაერთეთ უკვე საოჯახო ბიზნესში, ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ საკმაოდ პატარა ასაკის იყავით. მე ჩემ მშობლების მადლობელი ვარ, იმიტომ რომ არასდროს არ ცდილობდნენ რომ რაღაცა ჩაკეტილი უყოფილიყავით რაღაც ნაჭუჭში და თითქოს ბავშვისთვის არ შეიძლება რაღაც ნაკვეთში გასვლა, ან სადღაც იქ და უსაფრთხოება და ასე შემდეგ. ცდილობდნენ ყოველთვის ყველაფერში აქტიურად ყოფილიყავით ჩართული და ეს ჩემთვის და ჩემი დაძმებისთვის იყო ჩვეულებრივი ყოველდღიურობა, ეს ნაკვეთში სიარული, პლანტაციები და ასე შემდეგ. გაინტერესებდათ ეს საქმიანობა. სხვანაირად ჯილდოს თუ იღებდით ამისთვის გასამრჯელოს ყველაზე დიდი ჯილდო იყო ის როდესაც ჩვენ რაღაცა საქმეს გვავალებდნენ და ჩვენთვის ეს იყო პასუხისგებლობა და ვცდილობდით რომ სულ გავგემართლებინა იმიტომ რომ ბევრ ჩვენზე დიდს მსგავს პასუხისგებლობას არ აკისრებდნენ იმიტომ რომ არ ენდობოდნენ ამ მსგავსი რამე და თქვენ ბავშვებს გერგოთ ეს პატივი ძალიან მნიშვნელოვანი ინტერესი ბიზნესის მიმართ როდის გაგიჩნდა სოფო ეს არის საინტერესო სიმართლე გითხრათ ცოტა უფრო მოგვიანებით როცა უფრო მეტად დავფიქრდი აი ცხოვრებაზე რა არის უფრო მნიშვნელოვანი რა უნდა აკეთოს ადამიანმა და ასე შემდეგ. მომეწონა ბიზნესის კეთება, მაშინ როდესაც დავინახე, რომ ჩემი საქმით მარტო მე კი არ ვღებულობ სარგებელს. ამით შეიძლება დაიხმაროს სხვებსაც და სხვებსაც გაუმართო ზურგი, ასე ვთქვათ და იყო მათთვისაც, ასე ვთქვათ, წარმატების გარანტი. მაშინ მომეწონა პირველად და მაშინ ჩავთვალე საჭიროდ რომ ეს ბიზნესი უნდა გავაძლიეროთ, უნდა ჩავთოთ მეტი ადამიანი, უნდა ვიყოთ მეტი ადამიანისთვის სტიმული და რაც შეიძლება, დავეხმაროთ ჩვენ თავსაც, რა თქმა უნდა, მაგრამ დავეხმაროთ გარშემომყოფებსაც. რამდენი გარშემომყოფია ჩართული თქვენს ბიზნესში დღეს? სეზონურად 100 ადამიანი მაინც არის დასაქმებული ჩვენთან პლანტაციებში და ქარხანაში და ისე 10 ადამიანი ყოველთვის. სტაბილურად. დღეს რა პრობლემებია თხილის ბიზნესში? ვიცით რომ იყო მithმა-მოთქმა სულ ახლახანს და გარემო პირობები, კლიმატიც მაინც არ უწყობს დღეს ამ მიმართულების განვითარებას. რა პრობლემების წინ გახართ? სამწუხაროდ ბუნებაც გვიშლის ამ მიმართულებით ხელს. თხილი ძალიან დიდი გამოწვევების წინაშეა ამ ეტაპისთვის, დიდი პრობლემებიც გვაქვს ასე ვთქვათ. დაახლოებით 200 მილიონი შედის სახელმწიფო ბიუჯეტში თხილის ექსპორტიდან და ქართული თხილი არის 100% საექსპორტო პროდუქცია. მაგრამ შარშან გამოწვეული პრობლემებიდან გამომდინარე ესე ეხება აზიურ ფაროსანას, ასევე სოკოვან დაავადებებს, ხარისხის პრობლემებს 63 მილიონის ზარალი ნახა სახელმწიფომ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ექსპორტის შემცირდა, ფასები იყო დაბალი და ასე შემდეგ. და როგორია სახელმწიფოს ჩართულობა პრობლემის მოგვარებაში? სახელმწიფო ეხა ახორციელებს პროექტს, რომლის ფარგლებშიც მიმდინარეობს ამ აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ღონისძიებები და იხარჯება თვალწოდებით 13 მილიონამდე ამ მიმართულებით. ასევე აღსანიშნავია ეს მომენტი, რომ ხარისხის გაუარსებიდან გამომდინარე ექსპორტიც შემცირებულია და თუ შარშან, ბოლოს ამ თვის განმავლობაში, ამ პერიოდში 32 მილიონამდე იყო ბიუჯეტში შემოსული თხილიდან, წელს ეს არის დაახლოებით 17 მილიონამდე, საკმაოდ დიდი ვარდნა, მაგრამ პრობლემები მარტო აზიურ ფაროსანას არ ეხება და მარტო სახელმწიფო ჩართულობით ეს ვერ აღმოიფხვრება. აუცილებელია თითოეული ადამიანის აქტიური ჩართვა და
რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს, ეს იქნებიან მცირე ფერმერები თუ დიდი მეწარმეები, რადგან თუ ერთმა ადამიანმა მაინც არ განახორციელა ის ღონისძიება, რაც აუცილებელია ბაღების მოვლისთვის და ხარისხის გაუმჯობესებისთვის, ეს ხდება შემდეგ ყველას პრობლემა და ქართული თხილის, ასე ვთქვათ, ხარისხი ჩვენ უნდა გავამჯობესოთ, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკაც წინ წაიწევს. ამას მარტო სახელმწიფო ვერ გააკეთებს. ხარიც არის ხელისშემშლელი რამდენადაც ვიცი. ეხლა ბოლო პერიოდში ძალიან მაწუხებს ეს თემა, იმიტომ რომ სამგრელში დღეს გუშინ და ალბათ ხვალაც ხარიან ამინდებს ელოდებიან და 30% მოსავლის უკვე განადგურებულია ჩვენ და ძალიან მოგვეჩვია ეს ქარები ამ ბოლო დროს საქართველოში. აქვე მინდა დაზღვევა ვახსენო ამ ყველაფერთან ერთად. კარგია რომ არსებობს აგრო დაზღვევა, მაგრამ უნდა აღვნიშნო რომ საგაზაფხულო ყინვებზე არის ზღვევა და ეს ცუდი მომენტია და ასევე თხილთან მიმართებაში დაზღვევაში არის ერთი ესეთი ნიუანსი რომ 4 მმ-მდე თუ არ არის ნაყოფი არის ზღვევა და ამ შემთხვევაში ეხა ის 30% რაც განადგურებულია არ ექვემდებარება ამ მოთხოვნებზე ავტომატურად არის ზღვევა. ამიტომ მე ვთვლი რომ და იმ ადამიანებს ვისაც ეხება ასე ვთქვათ ვთხოვ რომ გაითვალისწინონ ეს მომენტები. მადლობა შენ რომ მომენტის საშუალება ეს ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანი თემა რომელსაც დაუბრუნდებით სოფო არაერთხელ იმიტომ რომ ძალიან დიდი ვარდნაა ექსპორტის მაჩვენებლის, როგორც თავად აღნიშნე, შესაბამისად ხელშეწყობა ჭირდება ბუნებრივი კლიმატური მოვლენებია ასეთი და ცხადია ხელისუფლების ჩართულობა მაქსიმალურად აუცილებელია და არა მარტო ხელისუფლების როგორც თავად აღნიშნე. ქესკეს ექსპორტზე ექსპორტი ახსნიდა არ შემიძლია არ აღნიშნო ორიენტირებამ უკვე მასშტაბებს მიაღწია სოფო საკმაოდ დიდს რა არის საექსპორტო გეგმების შემდეგი ეტაპი როგორც კი მოგვარდება ის პრობლემები რომელზეც ვსაუბრობდით. ჩვენ პირველი ექსპორტი განვახორციელებთ ესპანეთში, ეს იყო 2001 წელს. ამის შემდეგ ევროპის ქვეყნებში ვართ ძირითადად გაგვაქვს ექსპორტადის თხილი. მაგრამ ანუ როგორც ზოგადად სახელმწიფოში ჩვენს კომპანიაშიც ასე შეიმჩნევა ექსპორტის მიმართულებით ვარდნა, ნუ გამომდინარე ფასებიდან და გამომდინარე ხარისხიდან. ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მაღალი ხარისხი და მაღალი სტანდარტის პროდუქცია გქონდეს. ვცდილობთ ეს ნიშა ყოველთვის დავიჭირო და ჩვენს სამომავლო გეგმებიც ეხება ყოველთვის ამას. ქართული პროდუქციის პოპულარიზაციის ხელშემწყობი პროგრამა პრეზიდენტის ინიციატივით, რომლის პრეზენტაციაზეც თავად იყავით სოფო. როგორ ფიქრობთ, რამდენად ხელშემწყობი იქნება ქართული პროდუქტის რეალიზებისთვის მსგავსი პროექტები? მე ყოველთვის მიხარია, როდესაც აქცენტებს ქართულ პროდუქციაზე აკეთებენ და განსაკუთრებით როდესაც თავრობიდან მოდის ესეთი ინიციატივები. თავიდან კარჯიმ დაიწყო ეს ყველაფერი ბატონმა ტარიელ ზივზივაძემ და შემდეგ პრეზიდენტიც აქტიურად ჩაერთო ამ ყველაფერში და მივესალმები ამ ყველაფერს. აუცილებელია ქართული პროდუქციის პოპულარიზაცია, აუცილებელია ხალხს დავანახოთ ის, რომ ქართული პროდუქტიც არის ხარისხიანი და რიგ შემთხვევაში უკეთესი ვიდრე, თქვათ, იმპორტირებული პროდუქტი და დავანახოთ ის, რომ ქართული პროდუქტის შეძენის შემთხვევაში ჩვენ ვეხმარებით ქართულ ეკონომიკას გაძლიერებაში და ვეხმარებით საკუთარ თავსაც, რადგანაც ძლიერი ქართული ეკონომიკა ნიშნავს ძლიერ საქართველოს. თავად თუ გიყვარს თხილი? რა თქმა უნდა. შეუძლებელია თხილის სიყვარულის გარეშე. აკეთო ასეთი მნიშვნელოვანი საქმე და გახვიდე ამდენ ქვეყანაში. პროფესია, რომელსაც კიდე შეითავსებდი. სად ხედავ საკუთარ თავს? კიდევ რომელ პროფესიაში და შენი პირველადი პროფესიული არჩევანი, როგორც ვიცი, უკვე საჯარო სექტორს უკავშირდება მოყევების. ანუ რეალურად ძალიან კომიკურ სიტუაციაში აღმოჩნდი, იმიტომ რომ ბაკალავრიატზე ვისწავლე ფსიქოლოგია, ჩართული ვარ ბიზნესში და ეხლა ვსწავლობ მაგისტრატურაზე საჯარო მმართველობას. ანუ საერთოდ სხვადასხვა სფეროებს ვარ მოდებული და ხანდახან მე თვითონ მეუბნები ჩემ თავს, რომ შენ თვითონ არიცი რა გინდა. საჯარო სექტორის მიმართულება მაგისტრატურაზე ავირჩიე, იმიტომ რომ რაღაც გრძელვადიან მომავალში ვიფიქრე, რომ იქ კომფორტულად იგრძნობდი თავს. შეიძლება ვიგრძნო კომფორტულად. ნახოთ, ამის შედეგსაც აუცილებლად მოვიკითხავთ. სად ხედავ კიდევ საკუთარ თავს? გაქვს ამ ისეთი პროფესია, რომელსაც გიოცნებია ბავშვობიდან და სამომავლოდ განიხილავ კიდეც, გარდა საჯარო სექტორის. ერთი პერიოდი მქონდა ძალიან აქტიურად აკვიატებული და რაღაც მსგავს პროექტში ვართ ახლა ჩართული და ძალიან მომწონს ეს. ყოველთვის მინდოდა, ანუ იმ ადამიანების, რომლებიც არიან რეგიონში და განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, ყოფილიყო რეგიონში რაღაცა ჩართულობის ცენტრი, ასე ვთქვათ, სადაც ბავშვები საკუთარი ხელით გააკეთებდნენ იმ ყველაფერს, რაც დაინტერესებთ.
ჩემი აქცენტები იყო ყოველთვის აგრო მიმართულებაზე, რადგანაც აგრო ყოველთვის ამერიკაშიც მიიღეთ განათლება ამ მიმართულებით, როგორც ვიცი. კი, ამერიკაშიც ვიყავი, მინესოტაში დიდი გამოცდილება მივიღე და დამეხმარა იქაური გამოცდილება შემდეგ ჩამოსულზე ჩემი საქმის კეთებაშიც. მონაწილეობს პროექტში სამშაოზე დაფუძნებული სწავლება, რომელიც ხორციელდება გაეროსა და განათლების სამინისტროს ფერმერთა ასოციაციის მხარდაჭერით, რაც გულისხმობს, რომ ახალგაზრდები, რომლებიც პროფესიულ განათლებას ეუფლებიან, პარალელურად იყვნენ ჩართულები პრაქტიკაში, ანუ ის ყველა ძალიან მნიშვნელოვანია. სწავლობ გეგმები საკმაოდ კარგი და მნიშვნელოვანი მიმართულებით უკავშირდება თქვენს განვითარებას, რომელსაც აუცილებლად ცხადია თქვენი მიმართულების განვითარებას მოვიკითხავთ, შედეგებს აუცილებლად ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივში. ჩვენ სამწუხაროდ აღარ გრჩება დროებისთვის, რომ ეს მხარეც განვიხილოთ, თუმცა ვიტოვებ პირობებს, რომ აუცილებლად ექსკლუზიური ინფორმაციას მოვგვეცდით ჩვენ. სოფო კოდუა, ეს წარმომადგენელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, დღეს პარასკევია სამუშაო დღის შემდეგ სასიამოვნო საღამოს დაგეგმარებისთვის საუკეთესო დღე და მეთანხმებით აქაც, თუმცა გამტვირთველი საღამოსთვის სამუშაო დღე უნდა იყოს შედეგიანი. სწორედ შედეგიან დღეზე ორიენტირებულად გემშვიდობებით, წარმატებულ საქმიანობას და საინტერესო შაბათ-კვირას გისურვებთ. შევხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს, ზუსტად 11-ზე ვნახოთ, როგორი იქნება ორ შაბათის ნარატივი TV Pirvelis ეთერში.